რაც მივაწერე დიეული ამოიღეს რაღაც მცირე ის რაღაც შეეხება აი კომპანია რეგულოს თავისთავზე ინფრასტრუქტურული პროექტების განვითარებას და აი ეს პროექტები დაწოვეს და დანარჩენი მუხლები ამოღებულია ყველა და ამიტომ დარჩა მიუღებელი მაგის მოსახლეობისთვის და გადაწყდა სოფლებში ადგილზე შეხვედრები გაგრძელდეს და რაღაც შემდეგამდე ამ ეტაპზე ძირითადი შეთანხმებები უკვე მიღწეულია, კერძოდ შეთანხმება მიღწეულია ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის მიერ ვალდებულების აღებაზე, კერძოდ ის აიღებს ვალდებულებას აუცილებლობის შემთხვევაში აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის საზღვრებში განასახლებს შესაბამისი პირები, ასევე სხვა საკითხებზე, რომელიც უკავშირდება იგივე სტუდენტების დაფინანსების საკითხს, იგივე სოფლის ასე ვთქვათ ინვენტარიზაციის ან სახლების აღწერის საკითხს. ეს დეტალები უკვე არის შეთანხმებული და უკვე დადებითი ასე ვთქვათ შედეგი არის ახსენებული.